დიდება ღმერთს და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. მადლობა ღმერთს იმისათვის, რაც იყო, რაც არის და რაც იქნება ჩვენს ცხოვრებაში. მადლობა ღმერთს იმისათვის, რომ მოგვეცა სულიერი და ფიზიკური ძალები აღგვესულებინა სამთო ლიტურგია და ვზიარებულიყავი ჭეშმარიტად პატიოსანსა, სისხლსა და ხორცსა, უფლის აღმრთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. ამ უდიდეს საიდუმლოს, რომელსაც ღმერთი გვიწყაროებს ცოდვილი და მანკიერი გულის მქონე კაცობრიობას, ჩვენს განსაწმენდელად, ცათასასუფეველში და მარადისობაში დასამკვიდრებლად. დღეს ჩვენ ზეიმობთ წმინდა დიდმოწამე გიორგის ხსენებას. წმინდანები, ესენი არიან პიროვნებები, ადამიანები, რომელთაც განვლეს ამ წუთის სოფლის განსაცდელები და ღვთის წინაშე მართლად წარსდგნენ. ჩვენი მაგალითები, ვისაც ჩვენ უნდა ვბაძოთ საკუთარი ცხოვრებით. როგორ შეგვიძლია ჩვენ ეს წარმოვიდგინოთ უბრალოდ? აი წარმოვიდგინეთ ესეთი რამ, რომ გემი მიცურავს დიდი, რომელიც არ უშინდება არც ერთ ტალღებს. მისთვის ყველა ტალღა არის არაფრის საფრთხის შემქმნელი. ყველა ტალღა, ყველა აღელვება შეუძლია გადალახოს ამ გემმა. ჩვენ ვზივართ პატარა ნავში, რომელიც მისდევს უკან და ჩვენ ვიცით, რომ ეს ნავი ძალიან ძნელად გაუძლებს ამ ტალღებს და ჩვენ რა შვებით? ჩვენ უყვირი ვართ ამ გემს. აგვიყვანეთ ჩვენ თქვენთან. მთელი ჩვენი ლოცვა რა არის? უფალო სასუფეველში დამამკვიდრე, რას ნიშნავს? მეც ამიყვანეთ იმ გემზე, რომელიც უსაფრთხოდ გადაადგილდება. მეც ამიყვანეთ და აი ამ ძახილში, რომელსაც ჩვენ ლოცულობთ, როდესაც მიმართავთ ღმერთს, ყველაზე უკეთესად ჩვენი შინაგანი მდგომარეობისა, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად უფალმა უწყის ჩვენი შინაგანი, მაგრამ ყველაზე ახლოს ჩვენთან არიან წმინდანები, რომელთაც ამ წუთის სოფელში იცხოვრეს, რომელთაც ამ წუთის სოფელში ნახეს ტკივილი, ტანჯვა, წყენა, გაბრაზება, შფოთი, ავადმყოფობა, უძლურება. მათ ყველამ ეს ყველაფერი იგემეს საკუთარ ფიზიკურობაზე. წმინდა დიდმოწამე გიორგიმ ეს ყველაფერი იცით მისი მოწამეობა და საკუთარ სხეულზე გადაიტანა ეს ყოველივე. მან გაუძლო ყველანაირ საცდურს, რომელიც იყო მისთვის მიცემული მაშინდელი იმპერატორისაგან. მაშინდელი, ანუ ძალაუფლება. იგი იყო დღეს რო ვთქვათ, აი როგორ იცით, ყველაზე დიდი კანდიდატი იყო იმისა, რომ შემდეგ ის გახდებოდა იმპერატორი. ყველაზე დიდი მოწოდება ჰქონდა მას. აი ყველაზე დიდი რაღაცა ელოდებოდა მას ამ წუთის სოფელში წარმატებისათვის, მაგრამ მან ეს ყოველივე უარყო. მან არა მხოლოდ უარყო, არამედ საკუთარი ქონებაც კი დაარიგა. საკუთარი ქონებაც თლიანად დაარიგა და მოკლედ იგი შეუდგა ღმერთს. ამიტომ წმინდანები არიან, ჩვენ როდესაც წმინდანთა ცხოვრებას ვიხსენებთ, მათ ცხოვრებას ვიხსენებთ და ვფიქრობთ, რომ წმინდაო დიდო მოწამეო, შენ ხო იცი ის ტკივილები, რომელიც ახლა ჩემში არის. იმიტომ რომ უფალმა, რომელმაც ამ წუთის სოფელში მოვიდა და ადამიანური ბუნება მიიღო, მან განიცადა ყველა ტკივილი. მან განიცადა ის, რაც ადამიანის სხეულს შეიძლება განეცადა, მაგრამ მას არ ჰქონდა პიროვნული ცოდვა, მას არ ჩაუდენია ცოდვა. და წმინდანებმა ყველაზე უკეთესად იციან, რომ რას ნიშნავს გამოიჩინოს სულმოკლეობა და შემდეგ სინანულში ჩავარდე. რას ნიშნავს, რომ პეტრე მოციქულის გავსად შენ უარყო სამჯერ ქრისტე, მაგრამ მერე შემდეგ ისევ დაბრუნდე და ისევ შეიყვარო ქრისტე მთელი გულით. აი წმინდანებმა იციან ზუსტად ეს. ისინი ჩვენაირი ადამიანები იყვნენ და მათ შეცდომების დაუშვეს. მე მიყვარს ხოლმე ასეთი სიტყვები, რომ ყველა წმინდანს ჰქონდა საკუთარი წარსული, მაგრამ ეს წარსული იყო არც თუ ისე სახარბიელო, მაგრამ ამიტომ ისინი ამ წარსულიდან წმინდანებად იქცნენ. ამიტომ ყველა ცოდვილს აქვს მომავალი. ნებისმიერი ცოდვილი შეუძლია იქცეს წმინდანად. ნებისმიერი ცოდვილი, ნებისმიერ მდგომარეობაში, თუ კი ის მოინდომებს, თუ კი ის აი ამ ძახილში იქნება, რომ მეც მინდა მაგ ნავზე, მეც მინდა მაგ გემზე, რომელიც მარადიულობაში მიდის, რომელიც უფალთან მიდის, რომლის მესაჭე ღმერთია, განკაცებული ღმერთი არის. თქვენ გახსოვთ წმინდანები, როგორი შუამავლები არიან ისიც ჩვენი. გახსოვთ, როდესაც დედაკაცი, ერთ-ერთი დედაკაცი უფალს მიმართავს, რომ უფალო ძეო დავითისო შემიწყალე მეო და ეს ქალბატონი არის წარმართი და ყვირის და უფალი მას არ აქცევს ყურადღებას, განა არ ესმის.
მაგრამ ის გამოცდის მოციქულები რას იზავენ? მოციქულებს ხო ესმით? მოციქულებმა ხო კარგად იციან ამ ქალბატონის ტკივილი და ბოლოს რას იზავენ მოციქულები? მივლენ მასთან და ასეთ რაღაცას ეუბნებიან, რომ უფალო, ეს ქალბატონიო რომ მოდის და გვეძახისო ჩვენო, იქნებ მიაქციო ყურადღება. მიხვდით, იქ სხვა სიტყვებია, მაგრამ ჩვენი იმით რომ წარმოვიდგინოთ, იქნებ მიაქციო ყურადღება, რომელიცო შეგვიდგს ჩვენო, ანუ შემოგვიდგაო, მოგდევს უკან და აი ამ ძახილით არისო, რომ უფალო ძეო დავითისო შემიწყალე მე. ამ დედაკაცის როლში ვარ ჩვენ ყველანი. აი ამას ვეძახით უფალს ყოველთვის, რომ უფალო ძეო დავითისო შემიწყალე მე და მოციქულები და მათ შორის ყველა წმინდანები ესენი არიან, რომლებიც მიდიან უფალთან და ნეუნებიან, უფალო, მიხვდით, მიაქცი ამ ადამიანს ყურადღება. აი ეს იყო განა უფალმა არ იცოდა რას გაუკეთებდა იმ დედაკაცს. განა უფალმა არ იცოდა იმ დედაკაცს რა უნდოდა. მაგრამ აქ იმ დედაკაცის სარწმუნოებაც გამოიცდებოდა, სადამდე გაყვებოდა, სადამდე დაუძახებდა, ხო არ დაიღლებოდა ამ ძახილში. და ამავე დროს მოციქულებიც გამოიცადნენ. მიხვდით, რამდენად ისინი როგორც ადამიანები, როგორც ცოდვილები, იმიტომ რომ მათაც ჰქონდათ ცოდვილობა, მათაც ჰქონდათ შინაგან, ისინი არ იყვნენ ჯერ სულიწმინდის მადლით მოცულები და მათაც ჰქონდათ, გახსოვთ, ისინი ერთმანეთთან კამათობდნენ კიდეც, როდესაც მაცხოვრის გვერდითაც იყვნენ. მათაც ეშლებოდათ, მაგრამ გაუგებდნენ თუ არა ისინი ამ ადამიანს და ნამდვილად გაუგეს მათ. და აი წმინდანები ზუსტად ამ მდგომარეობაში არიან ცათასასუფეველში. ისინი მარადიულობაში მკვიდრობენ და ჩვენთვის მეოხნი არიან ღვთის წინაშე. ისინი მეოხნი არიან ღვთის წინაშე და ევედრებიან უფალს, რომ ყველა ჩვენთაგანს მისცეს ღმერთმა განცდა თვისთა ცოდვათა სინანული და სინანულის სახით მადლი სულისა წმინდისა და საბოლოო ჯამში ცხონება სულისა. და ჩვენ რა უნდა ვთქვათ, ნახეთ, რითი ვართ ერთნი ჩვენ წმინდანებთან. ჩვენ გვაქვს წინ მარადიულობა. ჩვენ ღმერთთან მივდივართ და მარადიულობაში მივდივართ. მოდი ვთქვათ ასეთი რამ, სამი გამრავლებული მარადიულობაზე რამდენია? მარადიულობა, ხო? მილიონი გამრავლებული მარადიულობაზე? ისევ მარადიულობა. ანუ ვიღაცები მილიონი არიან, შინაგანად ვიძახი როგორც ტალანტებს. ვიღაცები შეიძლება ერთნი ვართ და სამნი ვართ, ჩვენი შინაგანი განწყობით, მაგრამ თავარი არის ერთი. მიხვდით, უფალი და მარადიულობა ჩვენთვის არის გამზადებული. ანუ უფალი ჩვენ მოგვეპყრობა და გვეპყრობა ყველას ისე, როგორათაც სამიანს მიეპყრობა და როგორათაც მილიონიანს მოეპყრობა. ამიტომ რა არის? ეს ჩვენ კი არ უნდა გვაძლევდეს იმის იმას, რომ სამზე დავრჩე, არამედ უნდა გავამრავლო, არამედ უნდა წინ წავიდე, უნდა წინ ვიარო, რომ ღმერთის განცდა მეტი იყვეს. ვინ არის უფრო მეტად განმცდელი საკუთარი საყვარელი ადამიანისა, რომელიც წინ დგას და ყოველ წუთში შეუძლია მივიდეს და მოეხვიოს, შვილი თუ შვილი, რომელიც საზღვარგარეთ არის და შორიდან ეტრფის საკუთარ მშობელს? კი, ისიც შვილია, ისიც ეტრფის საკუთარ მშობელს. მასაც უნდა საკუთარ მშობელთან, მაგრამ აი ეს განცდა საკუთარ მშობელთან ყოფნისა და მოხვევა ყოველდღიური, აი ეს მის თვალებში ყურება, ის შეუძლია იმ ადამიანს, ვინც მასთან ახლოს არის. აი ესე არის ჩვენ უბრალოდ მარადიულობა არის. დედა, მამა ყავს ჩვენ, მოწყალე მამა. ის მარადიულობას გვანიჭებს ჩვენ ყველას, მაგრამ ჩვენზეა დამოკიდებული, რამდენ მანძილზე ვიქნებით ჩვენ მასთან. რამხელა იქნება ეს მანძილი დაშორება ჩემი ღმერთამდე. აი ეს არის ჩვენი სიხარულის მომნიჭებელიც და ამავე დროს მწუხარების გამცდელიც, იმიტომ რომ უფალო, მე ვერ გძნობ იმ სიხარულს, რომელსაც გძნობს ადამიანები, წმინდანები, რომლებიც მოკლედ უფრო ახლო არიან ღვთის წინაშე. ახლა ყველაზე მთავარი, რითი ვართ ჩვენ ერთი წმინდანებთან? გახსოვდეთ, არსებობს სამი გონება. ეს არის გონება, ადამიანს გააჩნია გონება. ყველაზე დიდი მონაპოვარი, რაც ჩვენ გაგვაჩნია, ეს არის გონება. ჩვენ ამითი განსხვავდებით. ჩვენ ამითი განსხვავდებით, როგორც ისე იგი პირუტყვებისაგან, ამითი განსხვავდება ადამიანი და ამითია ყველაზე დიდი მისი, ისე იგი ხატება და მსგავსებრიობა ამაში დევს. და ნახეთ როგორ არის, პირუტყული გონება შეიძლება კონდეს თურმე ადამიანს.
და ეს გონება რა გონება არის? ეს გონება არის, როდესაც ადამიანი მხოლოდ ხორციელზე და მატერიალურ ზრუნვაზე ფიქრობს. და მას მაინც გონია, რომ ის ადამიანური გონება არის მასში. კი, პოტენციაში არის, მაგრამ შეიძლება ადამიანს თლიანად გააჩნდეს პირუტყული გონება. რატო? იმიტომ რომ გაიხსენეთ, რას აკეთებს პირუტყვი. ჭამს, მიხვდით, სვავს, მრავლდება. მიხვდით, ანუ ის რაც მას გააჩნია, ამას ეს ყველაფერი ადამიანსაც გააჩნია. შეიძლება ადამიანი მხოლოდ და მხოლოდ ამით იყოს დაკავებული, მხოლოდ და მხოლოდ მატერიალურით იყოს დაკავებული. მაგრამ არის გონება მეორე, გახსოვდეთ, ეს ხო ერთი უკიდურესობა არის, პირუტყული გონება. ანუ აი პირუტყვი ნიშნავს რას, იცით? ეს სალანძღავი სიტყვა კი არ არის. პირუტყვი ნიშნავს რომელიც არ საუბრობს. მიხვდით, პირუტყვი, იმიტომ რომ ჩვენ რო საუბრობთ, საუბარი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გონება გაგვაჩნია და შეგვიძლია გონება რაც ვიფიქრეთ, ის გამოვიტანოთ გარეთ. პირუტყვი, ანუ უსიტყვი, პირუტყვი ეს ნიშნავს იმ არსებებს, რომლებიც არ საუბრობ. და მეორე უკიდურესობა, შეიძლება ადამიანს გააჩნდეს სატანური გონება. იცით რას ნიშნავს ეს? ის რომელიც ჭეშმარიტებას ეწინააღმდეგება. ის რომელიც პირდაპირ, ესე რომ ვთქვათ, აი პირდაპირ ეწინააღმდეგება ღვთის ჭეშმარიტებას. აი ნეტარი ავგუსტინე წერს, აი ესეთ იმაზე, დაუკვირდით ერთ რამეს, აი ამ ნათქვამს ძალიან კარგად დაუკვირდით და გახსოვდეთ, რომ აქ არასოდეს არ შეხვიდეთ. ეს არის ყველაზე საშინელი საფრთხითი მდგომარეობა, რომელიც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს, რომ ხშირად თუ ადამიანს იმდენად უყვარს საკუთარი თავი და იმდენად იყვარებს საკუთარ ფიქრებს, აზრებს, საკუთარ აზროვნებას, რომ ხშირად ადამიანი ნახეთ ღვთის უარყოფამდე და ღვთის სიძულვილამდე მიდის. ვინ არის ადამიანი, რომელმაც ღმერთი შეიძულა? იმან, რომელმაც საკუთარი აზრები გააკერპა, იმან, რომელმაც საკუთარი ფიქრები გააკერპა, სადაც ის ყოველთვის თulis რომ მართალია. და როდესაც ესეთი სული არის და ესეთი გონება არის ადამიანში, ის აუცილებლად ღვთის მოწინააღმდეგე არის. და ზუსტად აბა გაიხსენეთ, რითი აუმხედრდა დაცემული ანგელოზი ღმერთს, აუმხედრდა ზუსტად ამის გამო. საკუთარი თავი შეიყვარა ყველაზე მეტად, საკუთარ ძალებში, საკუთარ მდგომარეობაში დარწმუნდა და ამიტომ ღმერთი შეიძულა და დღევანდელ დღემდე ეს სიძულვილი ჭეშმარიტებისა და ღმერთისა მას თანსდევს და ამ სულით აზიანებს უამრავ ადამიანს. პირდაპირი გაგებით თუ ირიბი გაგებით. გახსოვდეთ, რომ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ამ ასეთი გონებისა არის რა, რომ საღვთო სიმართლე და ჭეშმარიტება შევიმეცნო და ასე ვიფიქრო, ასე ვიმსჯელო, ასე ვიურთიერთობო, ასე დავინახო საკუთარი თავი, შევაფასო საკუთარი თავი და ასე ვიურთიერთობო მე სხვა ადამიანებთან. იმიტომ რომ ეს არის აი ორი უკიდურესობა, პირუტყული მდგომარეობა და გონება, პირუტყული გონება, რომელიც მატერიალიზმშია, მხოლოდ ყოველდღიურობაზე ფიქრობს მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ რა ჭამოს, რა სვას, რა ჩაიცვას, როგორ მოუაროს ყველაფერს, რაც მის გარშემოა, როგორ გამრავლდეს, როგორ ყავდეს შვილები, აი ეს არის მხოლოდ და მხოლოდ და ამას დამიჯერეთ ინსტინქტურად პირუტყვიც აკეთებს. მეორე უკიდურესობა, ეს არის, ოდესაც ადამიანი ეს არის საკუთარი გონების პოტენციალის უგულებელყოფა. მეტი რომ რა მნიშვნელობა არ მინდა, არც აზროვნება მინდა, არც ფიქრი მინდა, არც საკუთარი თავის წარმოდგენა რისთვის ვარ მოწოდებული, არც ცოდნა მინდა, არც განათლება მინდა, აი ეს მინდა მარტო და მეორე უკიდურესობა. ადამიანები ხშირად აქედან გამოწეული ადამიანი, რომელიც ვარდებიან მეორე უკიდურესობაში, როდესაც საკუთარ აზრებს, საკუთარ ფიქრებს, საკუთარ გონებას იმდენად გააკერპებენ და საკუთარი სიმართლის იმდენად სჯერავს და დღეს მთელი წუთი სოფელი აემითია დაავადებული. დღეს ყველა საკუთარი სიმართლისა სჯერავს. დღეს ყველა საკუთარი სიმართლეა გაკერპებული. ყველას უნდა ის, რომ საკუთარი სიმართლის გარშემო იტრიალოს გარშემო ყველამ და ყველაფერმა. აი ეს არის, იცოდეთ და გახსოვდეთ, ეს არის სატანური გონების მდგომარეობა. ესეთია თვითონ ის, ვინც მერე ამ ადამიანებს აზიანებს
და ესეთი ადამიანები, როგორც ნეტარი ავგუსტინი ამბობს, რომ ესეთი ადამიანები იმდენად იყვარებენ საკუთარ თავს და სიმართლეს, რომ ღვთის სიძულვილამდე მიდიან, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც იმდენად იყვარებენ ღმერთს, რომ საკუთარი გონებას და საკუთარი შინაგანიც აქვთ სიმდაბლით მოცული. აი ეს არის ადამიანები, რომლებიც შუალედურად არიან. ადამიანი, რომელიც მიხვდით, არც აკერპებს საკუთარ აზრებს და ფიქრებს, მაგრამ ადამიანი ისიც, რომელიც არც თრგუნავს საკუთარ გონებას, არამედ ამ უდიდეს ნიჭს და უდიდეს თვისებას, რომელიც ღმერთმა ადამიანს მიანიჭა, ეს არის გონება, აზროვნება, შემოქმედებითი ნიჭი, აი ამას იყენებს დანიშნულებისამებრ, მაგრამ არა საკუთარი თავით, არამედ ღვთის სიმართლით და ჭეშმარიტებით. რამ გააძლებინა, თქვენ შეგიძლიათ მითხრათ, რამ გააძლებინა წმინდა გიორგის ამდენ ტანჯვას? მას რომ საკუთარი სიმართლისას ჯერებოდა და ეთქვა, რომ მე ვარ მართალი, დამიჯერეთ, ის ამას ვერ გაუძლებდა. მაგრამ მასთან იყო ღმერთი, მისი გონება და მისი გული დათმობილი იყო ღმერთისადმი. და ამიტომ ღმერთი იმდენად ახლო იყო მასთან, რომ ყველა წამს და ყველა მდგომარეობაში ის მას განამტკიცებდა. მის გონებას აწვდიდა აზრებს. დაუკვირდით ჩვენ ვშფოთავთ, რატო ვშფოთავთ ხოლმე? იცით რატო ვშფოთავთ? იმიტომ რომ ჩვენ იმაზე ფიქრობთ, წინ რა იქნება. აი ავიღოთ ახლა რატო უნდა შფოთავდე ადამიანი, როდესაც დგეხარ, მარტივს გეტყვით ძალიან და ავტობუსი არ მოდის. დგას ადამიანი და შფოთავს. რო კითხო, მიხვიდე და უთხრა ადამიანს, ახლა შენ რომ ნერვიულობ, ავტობუსი უფრო მალე მოვა? არ მოვა, ხო? ანუ შფოთი შემოდის მაშინ ადამიანში, როდესაც მე წარმოვიდგენ წინ უკვე რა უნდა იყოს, როგორ უნდა იყოს და ჩემი გონებით რო უკვე ვალაგებ ყველაფერს. და როცა ის აღარ ხდება, შემდეგ ადამიანში მოდის შფოთი. აი შენ დაგეგმე მაგალითად, მე გავალ ახლა გარეთ, დამხვდება არ ვიცი მანქანა, მე დავჯდები, წავალ იქ, ამას მოვივლი, იმას მოვივლი, ამ საათზე იქ მივალ, იმ საათზე იქ მივალ, მე სახში დავბრუნდები და ეს ყველაფერი იქნება, მაგრამ ნურას უკაცრავად. ეს ასე არ ხდება. და შემდეგ ადამიანი იწყებს რას? ადამიანი იწყებს შფოთვას. იმიტომ რომ საკუთარი დაალაგებული. გახსოვთ, მე გითხარით ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი და ისეთი არის, აი განწყობა შემოაქვს, რომ ერთ-ერთი ოჯახი იყო და ცოლი იყო, ისე იგი მორწმუნე და მეორე დილით ქმარი მიდიოდა, ისე იგი სადღაც სამუშაოდ და რაღაც უნდა გაეკეთებინა. და ეუნება ცოლსო, ხვალე მივდივარ აქ და აქ უნდა მოვიარო, ეს გავაკეთო, ის გავაკეთო, ესე და ესე და ეს ცოლი ეუნება, რომ თუ კი ღმერთი ინებებსო. და ეს კაცი ეუნება, რა ღმერთი ინებებსო, კაცო, საიდან მოიტან ხოლმე ამ რაღაცეებსო, რა ღმერთი, მე გეუნები, რომ აგერ მე ვარო, ეს საქმე უნდა გავაკეთო, ესე ვქნა, წავიდე, მოვიარო, მოვიდე, რა შუაში აქ ღმერთი. ნუ ეს ქალბატონი მორწმუნე ადამიანი გაჩერდა და ხმა არა მოუღია. წავიდა ეს ადამიანი დილაუთ ღამე გვიან ადგა და წავიდა და ისე იგი ისეთი ავდარი მოხდა, მთელი აღარაფერი არ ჩანდა წინ საერთოდ. აი საერთოდ აღარაფერი არ ჩანდა, ვერ გაიგნო წინ გზა და ძლივს მოვიდა სახლამდე. და ესეთი გვიანი არის უკვე, ისევ გვიანია, ისევ ბნელა და დააკაკუნა კარზე და ნუ მეუღლეს იმას ეკანა, ვინ არისო ნეტა, ვინ მოვიდაო და აქედან დაუძახა, რომელი ხარო? და ეს ქმარი ეუნება, თუ კი ღმერთი ინებებს, შენი ქმარი ვარ. ისე იგი იმდენად მიხვდით ჩვენი ლოგიკით, ჩვენი სიმართლით, ჩვენი რაღაც აღქმებით ამას ვგეგმავთ, თითქოსო ესე იქნება, ის ისე იქნება, მაგრამ ხშირად ეს ასე არ გამოდის. და როდესაც ეს ასე არ გამოდის, მაშინ ამიტოა დღევანდელ დღეს ადამიანები შფოთი, ნერვები, ნერვოზები, აი ეს არის ზუსტად, მიხვდით, იმიტომ რომ ჩვენ ვგეგმავთ ჩვენ ცხოვრებას. ჩვენ თვითონ გეგმავთ ჩვენ ცხოვრებას და ეს უნდა ვიცოდეთ, რომ მარტო ჩვენზე დამოკიდებული არ არის. თუ კი ჩვენ მივანდობთ ღმერთს და ამოვიცნობთ იმას, რომ უფალო შენ როგორ ინებებ, შენი ნება როგორი იქნება, დამიჯერეთ, ასე უფრო მეტად ადამიანს გაუადვილდება ცხოვრება. და იცი როგორ გაუადვილდება? აი წმინდა გიორგის ჩვენ ხო ოდნავ განსაცდელსაც ვერ ვიტანთ.
ჩვენ ხო ოდნავი რამეც რომ მოგვივიდეს ცხოვრებაში, ისე იგი ვაივიში გაგვიდის სულ ყველას. ვაიმე ეს მოხდა, ვაიმე ჩემ ოჯახში ეს ხდება. ისე იგი ოდნავი განსასწრელი, ოდნავი ტკივილი, ოდნავი რაღაცა ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება ჩვენ საკუთარ თავს ვეღარ ვცნობ და ვერც ვერავინ ჩვენს გარშემო ვერ გვცნობს ჩვენ. ეს არის აი ჩვენ და წმინდა გიორგიმ კი წარმოიდგინეთ, როდესაც ღმერთს მიენდო, მცირე განსაცდელები კი არა. წაიკითხეთ მისი ცხოვრება რა გადაიტანა. მიხვდით, ამაზე დიდი წამე, ამიტომ ქვია დიდმოწამე. ამაზე დიდი წამება მას, ანუ ამაზე დიდი წამება ალბათ არ განუცდია ადამიანს. ვინ იყვნენ მოწამეები, რომლებიც ისე იგი იმპერატორები მათ ისე იგი რომ საკუთარი ბაღი გაენათებინათ, ბოძებზე აკრავდნენ, შემდეგ უსმევდნენ რაღაც ემას, ასაც ცეცხლი ეკიდებოდა და ცეცხლს უკიდებდნენ ასე. და მათ ამ ისე იგი ხმის გამოცემაზე და როდესაც აი ეს სიამოვნებდათ მათ, როგორ იტანდა ის ხალხი ამას? იცით რატო იტანდა? იმიტომ რომ მათი ცხოვრება, მათი გონება, მათი გული ღვთისნებას იყო მინდობილი. და ღმერთი ისინი განიცდიდნენ ღმერთის მათთან ყოფნას. ეს ჩვენთვის იცით რა უცხოა? ჩვენ უბრალოდ გონია ხოლმე ხშირ შემთხვევაში რომ ღმერთი არის ჩვენთან. განა არ არის, მაგრამ წეღან როგორც თქვით, შეიძლება სამი რო არის, სამი ხარისხით არის ჩვენთან უფალი. და ჩვენ კი ამითი კმაყოფილდებით. წინ დიდია ყველაფერი, წინ უდიდესია ღმერთის განცდა ისეთია საკუთარ გულში ადამიანისა, ამისკენ ჩვენ არ მივდივართ. და ამისკენ ჩვენ გვეხიდება, როგორც წეღან გითხარით, ჩვენი გონება, რომელიც ჩაეფლობა ხოლმე მატერიალიზმში და ან კიდევ უცებ გონება, რომელიც გადავარდება იქითკენ, რომ საკუთარ ფიქრებს და საკუთარ აზრებს გავამეფებთ ხოლმე ჩვენს გონებაში. და ყველაზე მთავარი, ამითი დავასრულებთ ჩვენ დღეს, რომ წმინდა გიორგი იმიტომ კი არ შეიქმნა წმინდანად, რომ მან საკუთარი ქონება დაარიგა. წმინდა გიორგი იმიტომ კი არ არის წმინდანი, რომ მან ამ წუთი სოფლის კეთილდღეობაზე თქვა უარი და ადამიანებს სიკეთე გაუკეთა საკუთარი ქონება დაურიგა. არა. წმინდა გიორგი წმინდანი არის იმიტომ, რომ მან ღმერთი შეიყვარა და ღვთის სიყვარული საკუთარი სისხლის დათხევით დაამტკიცა. როგორც პავლე მოციქული ბრძანებს, სულ შეღა თუ ვაჭამო ყოველი მონაგები, ანუ რას ნიშნავს? ყოველი ქონება გლახაკებს და დაურიგოს უყველასო, მაგრამ სიყვარული თუ არ მექნებაო, არაფერი არა ვარო, არაფერი არა ვარო მეო. წმინდა გიორგიმ ის გზა გაიარა მთლიანად. მან ქონებაზეც თქვა უარი, მან წარმატებაზეც თქვა უარი, ვის გამო? ღმერთის გამო და ღვთის მადლით მან მოწამეობა აიღო საკუთარ თავზე. ის აი ჯვარცმული ქრისტეს მსგავსი გახდა. მან ყველას გვაჩვენა, რომ თურმე ადამიანს შეუძლია ამის გაკეთება. და როდესაც თქვენ რაიმეზე დაიწუწუნებთ, როდესაც თქვენ რაიმე განსაცდელი გექნებათ, აი რამე ტკივილი გექნებათ და როდესაც თქვენ რაღაცა შეჭირვებაში იქნებით, გაიხსენეთ პირველ რიგში ჯვარცმული ქრისტე, გაიხსენეთ ამოიღეთ საკუთარი მკერდის ჯვარი და დახედეთ მას, ვისი მორწმუნეები ხართ თქვენ. და თუ ამას ვერ შეძლებთ, ამის გააზრებას, ქრისტემ რომ ჩვენთვის ჯვარცმა დაითმინა, მაშინ გაიხსენეთ წმინდა გიორგის ღვაწლი. მაშინ გაიხსენეთ ქეთევან წამებულის ღვაწლი. მაშინ გაიხსენეთ ჩვენი ქართველი უდიდესი წმინდანების ღვაწლი, 100,000 მოწამის ღვაწლი გაიხსენეთ. რომელთაც არჩევანი ბევრი კი არ ქონდათ, როგორც წმინდა გიორგის. უბრალოდ ხატისთვის უნდა დაედგათ ფეხი, მიხვდით? და მათ ეს არ გააკეთეს. და როგორ შეძლეს ეს ყოველივე, იმიტომ რომ ღმერთი იყო მათთან. და ღმერთი მათთან კი არ იყო უბრალოდ აი პირობითად, წარმოდგენითად. ღმერთი მათთან იყო სულის განცდითაც, იმათ სხვანაირად აღარ შეეძლოთ.
როგორც პავლე მოციქული ბრძანებს, რომ აღარა ვარ მე ცოცხალი, არამედ ჩემში უკვე ცოცხლობს ქრისტეო. მე კი აღარა ვარ ცოცხალი, ქრისტეთი ვარ, ქრისტე ცოცხლობს ახლა ჩემში. ამიტომ თუ კი ქრისტე ცოცხლობს ადამიანში საკუთარი მადლით, ის მოწამეობაზეც ვერ იტყვის უარს. ის მოწამეობაზეც წავა აუცილებლად. გავიდა ისტორია. ყველას გვახსოვს ჩვენ დიდმოწამე გიორგი, ყველას გვახსოვს ჩვენი უდიდესი მოწამეები, ქეთევან დედოფალი, მაგრამ ვის ახსოვს ის, ვინც ისინი აწამა? არავის. ვინ იხსენებს მათ? არავინ. თუ კი უბრალოდ ისტორიის ფურცლებს შემორჩნენ ეს ადამიანები, ვიღაცა თუ წაიკითხავს, იმიტომ რომ ვინ იყო ის საშინელი ალბათ ადამიანი, ვინც ეს გააკეთა. მაგრამ წმინდა გიორგის დღეს მთელი სოფლიო მართლმადიდებელი სამყარო და არა მხოლოდ მართლმადიდებელი სამყარო იცოდეთ, ბევრი უდიდესი სხვა რელიგიის წარმომადგენლებიც მას დიდ პატივს მიაგებენ. დიდ პატივს აი ზუსტად ამის გამო, რომ მან ამ წუთი სოფლისას არჩია მარადიული ცხოვრება. ამიტომ ეს სული არის, წმინდა გიორგიში ეს სული იყო, ქრისტეს სული იყო. თუ ჩვენშიც იქნება ეს სული, ჩვენც შევძლებთ საკვირველის ჩვენებას ამ წუთი სოფლისათვის. როგორია მართლმადიდებელი მორწმუნე ადამიანი, როგორ შეუძლია მან გაიმარჯოს მატერიალურზე ზემოთ დადგეს, როგორ შეუძლია საკუთარ კარიერაზე, საკუთარ ისე იგი წარმატებაზე ზემოთ დადგეს. თუ კი ეს ქრისტეს ეწინააღმდეგება, თუ კი ეს ქრისტეს სულს განდევნის ჩემი შინაგანი მდგომარეობიდან. აი ესენი არიან ჩვენი წმინდანები. და დღეს ჩვენ აი ესე ამ ნავიდან, ჩვენი არბოს ტაძრიდან და ამ პატარა ნავიდან ყველანი დიდმოწამე გიორგის, რომელიც უკვე იმ ნავზე არის, რომელიც მარადიულობაში არის, აი აქედან ხმამაღლა უყვირივართ მას. ხმამაღლა არა ხმით, ბაგეებით და ხმით, არამედ გულით, სულით უყვირივართ მას, რომ წმინდაო, დიდო მოწამეო გიორგი ევედრე ქრისტესა ღმერთსა, შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. ამინ. წმინდა დიდმოწამე გიორგი იფარავდეთ თქვენს ოჯახებს, სრულიად საქართველოს და ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს და ყველა ადამიანს. მისი მხნეობა, მისი გამძლეობა მოგმადლოს ღმერთმა ათ და უკუნისამდე. ამინ. ჩვენთან არის ღმერთი.